ზოგადად ყოველდღიურ ცხოვრებაში რთულია ცოტა გაგება, თუ რას ნიშნავს აუტიზმი, რატომ იქცევა ბავშვი ცოტა განსხვავებულად, რო ეს არ არის უზრდელობა. როგორი ცუდი დედა ვარ, რომ შვილი ვერ გავზარდე, რომ ქუჩაში ასე არ უნდა იქცეოდეს. ხან ქუჩაშიც კი ამტირებია ამის გამო, თუმცა მე გავიაზრე ის მომენტი, რომ მე უნდა მივიღო ჩემი შვილი ისეთი, როგორიც არის და საზოგადოებაც ამისთვის უნდა მოვამზადო, რომ ეს ასეთი არის, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ რა კი ასეთია, ეს ცუდია. ვაუჩერით, რომელსაც გვაძლევს მერია, ბავშვები გადიან ცენტრში თერაპიებს. თერაპიების ხანგრძლივობა შეგვიმცირდა იმ დოზით, რომ თითქმის 15 საათის მაგივრად ვიღებ 12 საათიან თერაპიას საბოლოო ჯამში თვის მანძილზე. ეს რო არ იყოს მათთვის ისეთივე მნიშვნელოვანი, როგორც მაგალითად საკვები, ალბათ ჩვენც არ მივიკლებდით იმ ყველაფერს და არ გამოვყოფდით ამ დროსაც და ფინანსებსაც და ენერგიასაც, რასაც ვუთმობ ჩვენი შვილების ამ თერაპიის მიღებას. პანდემიამდე აუტიზმის მქონე ბენეფიციარებს ABA თერაპია მიეწოდებოდათ თვის განმავლობაში 15 ვიზიტი, რომლის ხანგრძლივობა ინდივიდუალური თერაპია 55 წუთი იყო, 5 წუთი ხო ჰქონდათ თერაპევტს იმისათვის, რომ მშობელს გასაუბრებოდა, უკუკავშირი მიეცა, ხელი მოწერა გაეკეთებინათ და ასე შემდეგ. ხოლო პანდემიის პერიოდში და პანდემიის შემდეგ ვითარება შეიცვალა ცენტრებისთვის. 45 წუთზე გადავედით, რათა დაგვეცვა სანიტარიო და ჰიგიენური ნორმები. საქართველოს სხვა ქალაქებში, რომელიც აწვდის ამ სერვისს, არის ყველგან 20 ვიზიტი, ხოლო ბათუმში 15 ვიზიტი. სურს და ვთხოვთ მერიას, რომ ეს აღნიშნული 15 საათი, რაც სამწუხაროდ არც 15 საათი აღარ გამოდის დღესდღეობით, გაიზარდოს 20 საათამდე. ჩემ შვილს 5 წუთში შეუძლია თერაპიიდან რაღაც პლუსი გამოიტანოს. აქვს რესურსი და ამ ბავშვებს ამ რესურსის ამოწევაში, ამოქაჩვაში უნდა დავეხმაროთ. აქტიურად უნდა მიმდინარეობდეს ქცევითი თერაპია, რადგან მოზარდობის და დასრულობის ასაკში დამოუკიდებლობის ხარისხი უფრო მეტად გაუმჯობესდეს. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანი იქნება ის, თუ გაითვალისწინებენ მშობლების მოთხოვნას და ვიზიტების რაოდენობა ისეთივე სტანდარტით იქნება, როგორიც საქართველოს სხვა ქალაქებში. სამწუხაროდ ბათუმში ესეთი პრაქტიკა არსებობს, რომ არის ფასიანი, კერძო და ფინანსებები სამწუხაროდ ამ ყველაფერს არ უზრუნველყოფს, რომელიც ძალიან ბევრს აქვს. არ ჯდება მინიმალური თანხები, სადღაც 200 ლარამდე ჯდება ეს მომსახურება. ეს ვიღაცისთვის, სახელმწიფოსთვის და მერიისთვის რაღაცა აბსურდულად მინიმალური თანხა, მაგრამ იმ ოჯახის და მსგავსი განვითარების ტიპის მქონე ბავშვებისთვის შეიძლება დამატებით იმდენი რესურსის მოძიების საშუალება გახდეს, ან პლუს რამოდენიმე თერაპიის, რაც მათთვის უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე სახელმწიფოსთვის და კერძოდ რომელიმე ექიმისთვის გადახდილი ის 200 ლარი. ვაიმე, მაინც პენსია უნდა დაგენიშნოთ და ახლა ამ ერთჯერადად გადახდილ თანხაზე ნუღარ გამოეკიდებით. რაღაცა დაახლოებით ესეთი შინაარსის ნათქვამი იყო. იმ ბავშვის პენსიით არსებობს მშობელიც. ფიზიკურად ხო ასე გამოდის. ეს დედის მოვალეობა. არავინ არ ამბობს ამაზე უარს, ეს ნამდვილად დედის მოვალეობა, მაგრამ რა ქნას იმ დედამ, რომელსაც არ აქვს სხვა სახსარი და სხვა შემოსავალი, თუნდაც ჩემგან განსხვავებით. როგორ უნდა იარსებოს? შეიძლება მას ერთი შვილი არ ყავს, ყავს კიდევ სხვა შვილები. რამდენზე შეიძლება გაწვდეს თუნდაც ის ერთი სოციალური პენსია? თბილისის ერთ-ერთ კლინიკაში დავრეკე, სადაც დავა ზუსტე ინფორმაცია, რომ რეალურად არის თუ არა უფასო სტატუსის მინიჭება, აღნიშნეს, რომ მათ ტერიტორიაზე მაცხოვრებლები ბენეფიციარებისთვის, პაციენტებისთვის უფასო არის სტატუსის მინიჭება. არსებობს ბათუმში 4 თუ 5 დაახლოებით პროვაიდერი კლინიკა, რომელსაც ყავს კომისია, რომელიც ანიჭებს სტატუსს და ამის მიუხედავად მაინც უწევთ თანხის გადახდა მშობლებს. ასევე პრობლემა არის ის, რომ ბავშვის შეფასება ხდება კომისიის შედეგად. ანუ ჩემთან ამის ამართებენ ფსიქოლოგმა დასკვნა დაგიწეროს, სხვა საავადმყოფოში ავის ამის ამართებენ, რომ ნევროლოგმა იქ უნდა გნახოს და აქედან გამომდინარე საკმაოდ დიდ თანხებზე გადის. საქართველოში სერვისები არ არსებობს იმის გარეშე, თუ არ გაქვს სტატუსი, ვერ იღებს სერვისში მონაწილეობას, აი მაგალითად რეაბილიტაციის პროგრამაში 3 წლის ზემოთ ვერ მიიღებ მონაწილეობას, თუ არ გაქვს შშმპ-ის სტატუსი. ამ ბოლო წლებში კიდევ ის მინდა ითქვას, რომ ძმართლა დიდი ძვრები არის და ანუ დამოკიდებულება ბევრი ადამიანის შეიცვალა, ინსტიტუციების დამოკიდებულება შეიცვალა. ცოტა გასაკვირი მომენტია, საბა კერძო ბაღში დადიოდა და ახლა რეკლამაში რო არ ჩაითვალოს იმ ბაღის სახელს, რა თქმა უნდა არ ვახსენებ, თუმცა ბაღის დირექტორმა საბას მდგომარეობის გაგებისთანავე საკუთარი სურვილით ინიციატივა გამოთქვა, რომ საბასთვის აეყვანა
ვიკე, პერსონალური ასისტენტი, რომელიც მასთან იყო ყოველთვის, დაწყებიდან ბოლომდე, 3 წლის განმავლობაში და ბაღი მას დამატებით უხდიდა ხელფას. ისე რომ ეს ჩემთვის არ შეუტყობინებიათ. თავიდან ვიცოდი, რომ ბაღში იყო ფსიქოლოგი და უარი არ უთქვამთ ბავშვის მიღებაზე ნამდვილად. პირველივე დღიდან მაქსიმალური მხარდაჭერა გამოხატეს. ანალოგიურად მართლა უღრმეს მადლობა მინდა გადაუხადო მესამე სკოლას და მთელ მის არ ვიცი კოლექტივს, ასე იტყოდნენ, ყველას, ვისაც საბასთან შეხება ქონია. მაქსიმალურად ცდილობენ, რომ საბა განვითარდეს მისთვის საყვარელ და უფრო სასიამოვნო გარემოში. და თვითონაც ეს ბავშვზე იმდენად მოქმედებს, რომ სიხარულით მიდის სკოლაში.